ადამიანი მოდის კინოდარბაზში, ქრებაში, უკვე რაღაცა ისტორია ზუყვება ეკრანიდან, თქვა რომელიმე რეჟისორი. Მე ამაზე არ დებადი, მე ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, რაღაცას ეზიარებიან. Ეს არის ის ბმები, რომელიც ბოლო-ბოლო ძალიან სერიოზულ გადაწყვეტილებებში რაღაცა პატარა როლს ყოველთვის თამაშობს. Ეხა ოთარი იოსელიანს რომ მთელი საფრანგეთი იცნობსა ცუდია? Da, იცნობენ რითი კინოთი და უკვე ქვეყანაც ამ ჭრილში იხილვება. Never Nino Kirtadze, რეჟისორი. ჩაბეჭდილია გეგონება ამ ფრანგიერის გენოტიპში, რომ კინო და კულტურა არის ძალიან მნიშვნელოვანი. Ქვეყნისთვის არის ეს მნიშვნელოვანი. Ფრანგები თვლიან, რომ მათი ყოფნა საერთაშორისო ამ ქვეყნის გამოჩენა საერთაშორისო არენაზე, კინოს საერთაშორისო არენაზე არის ძალიან მნიშვნელოვანი. Და ეს თუ არ არის, ესე იგი რაღაცა არ ხდება ნორმალურად. Იყო ესეთი ანგარიში სენატის 2022 წლის კინოპროდუქციაში რა ფული იდება და რამდენია ეს. 1,7 მილიარდი ევრო ჩაიდო საფრანგეთის კინოწარმოებაში. წარმოუდგენელი თანხა. ეს 1,700,000 არენანებად და არავინ არ ეტყვის რეჟისორს, აი ჩვენ შენ ფული მოგეცით და აი თუ ჭკუით არ იქნები, აწინახავ რა დაგემართო. ეს არ არის ესეთი ხედვა არ არსებობს რა აქ. Მე რო ჩამოვედი, ნუ ეს იყო 96-17 წლები. Ისეთი კონტრასტი იყო იმას შორის, საიდანაც წამოვედი და იმას შორის, რაც აქ დამხვდა, რომ ნუ აი ფიქრობდი, რომ რანაირად უნდა გააკეთო, რომ აი ამ სამყაროს ნაწილი რაღაცნაირად გახდე. სისტემას არ იცნობ. Ანუ არ იცი, აი მინდა გადავიღო კინო და როგორ უნდა მოიქცე ამ შემთხვევაში, ხო? არ ყოფნის მარტო საქმეს ის, რომ თქვა ილაპარაკო იმაზე, რაც შენ თვის ძალიან მნიშვნელოვანი. ამაზე უნდა ილაპარაკო, მაგრამ როგორ უნდა ილაპარაკო იმისთვის, რომ ვინც ქართველი არ არის, ვინც იმ სამყაროდან არ მოდის, რომ ის რო წაიკითხავს, იმისთვის ეს იყოს გასაგები, მისაღები და საინტერესო. და მე ხვდები, როგორ იქმნება ფურცელზე იდეა მომავალი ფილმის. მე მივხვდი, რომ ის იმისი რა ისე თქმაც არის რაღაცები, ისე თქმაც მარტო მე შემიძლია. ჩემთვის ეს იყო რაღაცვით შემოქმედება, რომ გამერკვია, თქვათ, როგორ შეიძლება იგივე ჩეჩნეთის ომი თუ იგივე თქვათ ეს მილსადენის მე ან საერთოდ საოცრება ფილმი ეს ის მუთხარით ჩემს მეგობრებს რომ მკვდარი ვარ. აი რანაირად უნდა ილაპარაკო სიკვდილზე იმ ქვეყანაში სადაც სიკვდილი არის ტაბუ. მე საფრანგეთმა წარმოუდგენელი რაღაცა მომწონს ამ ქვეყანა იმ აზრით რომ ჩემი პირველი ფილმი მე აქ გადავიღე რომ ამას მოყვა მეორე, მესამე და მეათე, ხო? რომ როდესაც დამწყები რეჟისორი ვიყავი, აბუ ჩათარავის არა უგდივარ და ამ ქვეყნის მართლა ძალიან მადლობელი ვარ იმისთვის, რომ მიმიხო უბრალოდ. რომ მიმიხო შესაძლებლობა მომცა იმისი, რომ განვითარებულიყავი და ფული ჩადო, ხა არც ერთ ჩემ ფილმში ქართული ფული არ დებს, ხო? არც ერთში. Თუმცა, როცა მიდის ფესტივალზე, ითქმის, რომ აი, ქართველი რეჟისორი და ქართული ფილმი, მაგრამ სამწუხაროდ ფილმის ეროვნება, განისაზღვრება, ვინ ჩადო მასში ფული, ხო? ეს არის ევროპა. ფრანგულად ეტყვიან, რომ ჟენეროზიტი, ხო? ეს გულუხვობაც კი არ არის, აი, რაღაცა გახსნილობაც და გულუხვობაც აი ამ ურთიერთობაში და კეთილშობილება. Რაც მინახავს ამ პროფესიაში, ევროპაში და რასაც ძალიან ვაფასებ. Ну, ევრიმაჟი არის ესეთი ფონდი ევროპული, რომელიც არსებობს ევროპის საბჭოსთან. ეს არის ფონდი, რომელიც ეხმარება კინოს კოპროდუქციებს. Da, ის ქვეყნები, ვინც ევრიმაში არის და ისენიც კი ვინც არ არის,
ერთად შეუძლიათ, თქვათ, აი, ხო არის პროდიუსერი, ის პაულობს მე რე სხვა ქვეყანაში კოპროდიუსერებს. ეს არის როგორც დიდი ნაბიჯებით წასვლა წინ. Imistuis rom uketesi filmi gadaigo, upro tamami iqo, vtkvat, artistul gadaqvetilebebshi, amas sidzleba, vtkvat, evrimaji, imito ro es evropuli institutsia, ukve mere titon mushaobis dros filmze, stavlob am khalqtan urtiertobas. Imdeni rame ari da ak, vtkvat, shesadzreblobebis tvalsazrisit ro kha da tankhats isetia ro namdulat ver sheadareb ra sakartvelos pirobebs. Nu, rasakoiroela is tanha rats gaitsema, ძალიან პატარა tanha, მაგრამ როცა gaitsema, რა არის მან მნიშვნელოვანი, იცი რომ ის პროდიუსერი ვინც იღებს კინოცენტრის დაფინანსებას, მას აქვს შესაძლებლობა რომ მე სხვა კარებზე მიაკაკუნოს, თქვათ საფრანგეთის კინოცენტრის თუ გერმანიის, თქვას რომ აი მაქვს ამდენი და შეიქმნას ეს შესაძლებლობა მაინც პროექტის განვითარების, ან კოპროდუქციის, ან ნუ ერთად თანამშრომლობის, რომ მოიძიოს გზები, როგორ გაიღოს სხვა კარებები, ვთქვათ, დაფინანსების, რა ეს ნიშს რასაც ეძახიან. Პროტესტი რამდენიმე კვირიანი კინოცენტრთან დაკავშირებული და ორი მთავარი მოთხოვნა. Ჯერ ერთი მთავარი, რასაც ეს ხალხი ითხოვს კინემატოგრაფისტები, არის დამოუკიდებლობა, რომ შეგვინარჩუნეთ დამოუკიდებლობა, ნუ დაგვინიშნავთ დირექტორს, აქ მოგვეცით კონკურსის საშუალება და არა თქვენ შემთხვევაში და ნუ დააცენზურებთ კინოს. Ძალიან უცნაურად დაიწყო ყოველ შემთხვევაში ჩემი გადასახედიდან ეს რეფორმა. Მე ჩემ ადგილს უბრალოდ ვერ ვხედავ ამ სიტუაციაში და არ ამგონია, მე წავედი ყველაზე ხელსაყრელ დროს. Მე ვიყავი 19-დან 23, აი 2019-დან 23 წლის ივლისამდე. და წამოხვედი. ხო. რა? Იმიტომ რომ ხანდახან ჯობია ესეთი გადაწყვეტილებების მიღება. ხანდახან წახვიდე. Ეს არის საფრანგეთის კულტურის სამინისტროს გადაწყვეტილება, რომ მე გავხდი შევალიე და ზაღდელეთ და მაჯილდოვს კულტურის მინისტრი. Იმ წვლილისთვის, რაც ფრანგულ კულტურაში შემიტანი. Ფრანგული კულტურის რაინდი, რაც ძალიან სასაცილო ჟღერს. Არა. ხო. Workshop-ი ქონდა საქართველოში და ძალიან ბევრი ქართველი მონაწილე გვყავს. Ერთი მეორეზე უკეთესი პროექტები აქვთ. Ძალიან დიდი პოტენციალი გაჩნდა ამ ახალი თაობის ძალიან კარგი იდეებით. Აი, ხა ვთქვათ, ელენე ნავერიანის ფილმი კანში ვევესწრებოდი იმ პრემიერას და დაინგრა დარბაზი, ხო? Da, ეხა ეკა ჩავლეიშვილი ნომინირებულია კინოაკადემიის საუკეთესო მსახიობის ნომინაციაში. Ეხა როდის ხდებოდა ესეთები? მე მართლა ძალიან იმედიანად ვარ და მე მგონია რომ ძალიან ბევრ კარგ ქართულ ფილმს ნახავთ მალე.